სარწმუნოება ქრისტესი ცხადად და ხმამაღლად გადაგეშენ და წარმართთა სიმრავლენი მეცნიერებად ღვთისა მოიყვანენ და შერთე სამწყსოშენი ანგელოზთა თანა მიტროფანე. მასევე დღე შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. ამინ. დღეს ახალი სტილი 17 ივნისს. წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მიტროფანეს, კონსტანტინე პოლელ პატრიარქს, წმინდა მოწამეებს ფრონტასიოს, სევერინეს, სევერიანეს და სილანეს, წმინდა მოწამე კონკორდიოს, წმინდა მღვდელმოწამე ასტიოს, დირაქიელ ეპისკოპოსს, ღირს ზოსიმეს, ბაბილონელ ეპისკოპოსს და ღირს დებს მართას და მარიამს. წმინდა მიტროფანე კონსტანტინე დიდის ზეობისას მოღვაწეობდა. მამამისი დომენტი რომის იმპერატორის ძმა იყო. იმის გამო, რომ იმპერიაში სასტიკად დევნიდნენ ქრისტიანებს, კეთილმორწმუნე დომენტი თავის ორ ვაჟთან, პრობუსსა და მიტროფანესთან ერთად ბიზანტიაში გაიხიზნა. იქ მან წმინდა წერილის შესწავლა დაიწყო. საღვთო მოშურნეობისა და თავდადებული მოღვაწეობის გამო მას მღვდლად დაასხეს ხელი. მალე კი მღვდელმთავრის კვერთხიც გადასცეს. მოგვიანებით დომენტის საეპისკოპოსო ტახტზე მისი ვაჟები შეინაცვლნენ. ჯერ პრობიუსი, შემდეგ კი მიტროფანე. ერთხელ ბიზანტიაში ჩასული იმპერატორი კონსტანტინე მოიხიბლა სიბრძნით და სიწმინდით გაბრწყინებული მიტროფანეს ცხოვრებით და იგი თან წაიყვანა რომში. მალე კონსტანტინე დიდმა იმპერიის დედაქალაქი ბიზანტიაში გადაიტანა და წმინდა მღვდელმთავარი უკვე სამეფო ქალაქში დაბრუნდა. 325 წელს ნიკეაში გამართულ პირველ მსოფლიო საეკლესიო კრებაზე იმპერატორის რჩევით მიტროფანე პატრიარქად აირჩიეს. უკვე ღრმად მოხუც წმინდანს არ შეეძლო კრებაზე დასწრება და თავის ნაცვლად ქორეპისკოპოსი ალექსანდრე გაგზავნა. კრების დასრულების შემდეგ იმპერატორმა მასში მონაწილე წმინდა მამებთან ერთად მოინახულა სნეული პატრიარქი. კონსტანტინე დიდის თხოვნით მან დაასახელა თავისი ღირსეული მემკვიდრე, ეპისკოპოსი ალექსანდრე. მიტროფანე მისი ძიძინას არ მეტყველა, რომ ალექსანდრეს შემდეგ ეკლესიის მწყემსთავარი გახდებოდა პავლე, რომელიც იმჟამად მედავითნე იყო. წმინდა მიტროფანეს დიდხანს აღარ უცოცხლია. მან 117 წლის ასაკში მიაბარა სული უფალს. მისი უხრწნელი ნაწილები განისვენებს კონსტანტინოპოლში, მისივე სახელობის ტაძარში. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.